კანდიდატები და პროცესი, რომელსაც არასამთავრობო სექტორი უცხადებს. უნდობლობას მიზეზი კი არის იუსტიციის მინისტრი თეატულკიანი, რომელმაც უნდა შეარჩიოს და წარადგინოს მთავრობის წინაშე საქართველოს მთავარი პროკურორობის კანდიდატი. არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის მართლმსაჯულებისა და დემოკრატიის პროგრამების დირექტორი სოფო ვერძეული არის. ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით სოფო, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. ის პროცესი, რომელიც ჩვენ გვაქვს სახეზე, უკვე კანდიდატების რეგისტრაცია არის დასრულებული, განაცხადი შეიტანა 18-მა კანდიდატმა, მათ შორის ვხედავთ პროკურატურის მოქმედ მაღალ ჩინოსანს, მთავრობის ადმინისტრაციის უფროს და ასევე ევროპული საქართველოდან წარდგენილ შალვა შავგულიძის კანდიდატურას. როგორ ფიქრობთ, ეს პროცესი, რომელსაც უნდობლობას უცხადებ კონკრეტული მიზეზით, იქნება თუ არა ხელისუფლების მხრიდან გათვალისწინებული, რომ ახალ მთავარ პროკურორს ჰქონდეს საზოგადოებაში დობის მაღალი ხარისხი და მინიმუმ დაიწყოს იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც უკვე დაგვანახა რამდენიმე საქმემ, განსაკუთრებით ხორავას ქუჩის საქმემ, რომ არსებობს საქართველოს მთავარ საგამოძიებო უწყებაში? მოგესალმებით. პირველ რიგში ალბათ მნიშვნელოვანია კიდევ უფრო უკეთ და ცხადად განმარტოთ რა მოლოდინია ახალი მთავარი პროკურორის მიმართ, რომელმაც უნდა გადაიბაროს საკმაოდ ბევრი გამოწვევების წინაშე მდგარი უწყება. გულისხმობ იმას, რომ ახალ მთავარ პროკურორს დახვდება ძალიან ბევრი გამოწვევა, როგორც უწყების შიგნით, ასევე ინსტიტუციურ დონეზე ძალიან ბევრი საკითხია, რომელზეც უნდა დაიწყოს რეფორმა, მსჯელობა, მათ შორის პროკურატურის ინსტიტუციური რეფორმირების და ფუნდამენტური რეფორმირების საკითხები, საგამოძიებო სისტემის რეფორმირება. ამის გარდა ახალ მთავარ პროკურორს ხვდება სისტემის შიგნით მძიმე ვითარება, გამოწვევა, მან უნდა უპასუხოს ნდობის პრობლემას, რომელიც საზოგადოებაში არსებობს, მათ შორის არსებობს არაერთი გამოუძიებელი საქმის გამო და არაერთ მოქალაქეს, რომელსაც მიმართული აქვს პროკურატურისთვის, აქვს ბევრი პრეტენზია ამ საქმის გამომძიებლების თუ პროკურორების მიმართ. და რა თქმა უნდა, მთავარ პროკურორს უნდა ქონდეს ხედვა და რესურსი იმისა, რომ აბსოლუტურად შეცვალოს ის განწყობები, რომელიც სრულიად ლეგიტიმურად არის მკვეთრად უარყოფითი საგამოძიებო სისტემის მიმართ ზოგადად და მათ შორის პროკურატურის მიმართ, ბევრი გაჭიანურებული საქმის გამო და ბევრ საქმეში მართლმსაჯულების სამართლიანად აღსრულების გადავადების გამო. სწორედ ამ გამოწვევების წინაშე ხდება უწყება ახალ ხელმძღვანელს და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ გვჭირდება ადამიანი, რომელსაც ექნება როგორც პროფესიული თვალსაზრისით, ასევე მისი სოციალური კაპიტალი ის გათვალისწინებით რესურსი, რომ ადეკვატურად უპასუხოს ამ პრობლემებს და ჩვენ არ ვიხილოთ გაგრძელება იმ მენეჯმენტის იმ სტილისა, რომელსაც აქამდე ხედავდით პროკურატურაში. რომელსაც აქამდე ხედავდით, ამბობ თქვენ. თუ ამ პროცესს ჩამოშორდება იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი და იმ ფონზე, როდესაც ველოდებით, რომ მომავალ კვირაში პრემიერი მამუკა ბახტაძე ახალი კაბინეტის შემადგენლობას წარუდგენს და არავინ არ იცის ჯერ იქ იქნება თუ არა ზუსტად თეა წულუკიანი, თუ ის ჩამოშორდება პროცესს, დაუბრუნდებით თუ არა არასამთავრობო სექტორი ამ შერჩევაში მონაწილეობას და იქნება თუ არა ეს პროცესი უფრო ჯანსაღი? მოდით თქვენ კითხვას გავყოფ ორად. პირველ რიგში ვიტყვი, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებმა ჯერ კიდევ ხორავას ქუჩის გასაქმის გამოძიებასთან კავშირში დააყენეს იმპირების პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი, რომლებმაც ვერ უზრუნულყვეს ამ ქვეყანაში მართლმსაჯულების საგამოძიებო სისტემის დროული და ეფექტიანი რეფორმირება. მათ შორის იუსტიციის სამინისტრო იყო სწორედ ის უწყება, რომელსაც მიყავდა რეფორმები სასამართლო სისტემაში, ის იყო პასუხისმგებელი დამოუკიდებელ საგამოძიო მექანიზმის შექმნას და სხვა მრავალ საკითხზე. სწორედ ეს იყო მიზეზი სხვა ბევრ თემასთან ერთად, მათ შორის იმასთან ერთად, რომ ჯერ მოქმედმა იუსტიციის მინისტრმა ყოფილი მთავარი პროკურორის ირაკლი შოთაძის გადაწყვეტილება ნეგატიურად შეაფასა და ერთგვარად მიანიშნებდა, რომ პოზიტიურად ახასიათებდა მის საქმიანობას. ესეც იყო ერთ-ერთი ფაქტორი, რის გამოც ჩვენ დავაყენეთ მოქმედ იუსტიციის მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხი და მოუწოდეთ პრემიერ-მინისტრს, მის სამთავრობო კაბინეტის განახლებულ შემადგენლობაში არ ყოფილიყო. თუმცა ეს არის ერთი თემა. მეორე თემა მთავარი პროკურორის შერჩევა და ჩვენ რამდენიმე დღის წინ ნათლად ვთქვით, რომ ვინც არ უნდა იყოს იუსტიციის მინისტრი, წესი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ კანდიდატი ერთპიროვნულად სახელდება იუსტიციის მინისტრის პოლიტიკური ფიგურის სამთავრობო კაბინეტის წევრის მხრიდან. ეს წესი თავისთავად არის არაჯანსაღი და ეს წესი ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ კანდიდატი, რომელიც დასახელდება, მას არ ჰქონდეს გარკვეული ლოიალობა მოქმედი
უმრავლესობის თუ სამთავრობო კაბინეტის და მისი დამსახელებლის მიმართ. წესშია მთავარი პრობლემა და სწორედ ამიტომ ჩვენ მივმართეთ ხელისუფლებას რეკომენდაციით, რომ გავაჩეროთ პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს, რამდენიმე თვეში შემოდგომაზე, როცა საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ პრეზიდენტი დადებს ფიცს, ამოქმედება ძალიან მნიშვნელოვანი კონსტიტუციური ცვლილებები, რომელიც ფუნდამენტურად ცვლის მთავარი პროკურორის თანამდებობაზე დანიშნვის პროცედურას და სწორედ ამ ახალი გაჯანსაღებული წესით დავიწყოთ მთავარი პროკურორის კანდიდატურის შერჩევა. ეს წესი იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომელიც უნდა ამოქმედდეს, რომ ის ამ პროცესიდან გამოთიშავს არა მარტო იუსტიციის მინისტრს, სხვა პოლიტიკურ ფიგურებს, რომლებიც დღეს ჭარბად არიან ამ პროცესში ჩართულები, მათ შორის პარლამენტის წევრები, დეპუტატები, როგორც უმრავლესობიდან, ასევე ოპოზიციიდან საპროკურორო საბჭოში, როგორც ისიც კანდიდატურა გადის სამთავრობო კაბინეტის სხდომაზე დასამტკიცებლად და შემდეგ მიდის პარლამენტში. ვენეციის კომისიამ 2015 წელს სწორედ ამ პროცედურაზე თქვა, რომ ძალიან მაღალია პოლიტიკური მონაწილეობის ხარისხი მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესში და სწორედ ამიტომ საზოგადოებას ვერ ექნება მოლოდინი, რომ ამ წესით დეპოლიტიზირებული და პოლიტიკურად ნეიტრალური კანდიდატის შერჩევა მოხდება. Ჩვენ მოვისმინეთ ასევე არასამთავრობო სექტორის განცხადება პროცესთან დაკავშირებით, რომ ახალი კანონი შედის ძალაში და საჭირო წესის შეცვლა და სხვა წესი თავირჩიოთ ახალი მთავარი პროკურორიო. რატომ არ თმობს ხელისუფლება ამას პასუხი, არ ყოფილა ცალსახად და ვთქვათ ვისმენდით, რომ ეს ვთქვათ კანონი, როგორც ახლა არის გათვალისწინებული მთავარი პროკურორის არჩევა, ისინი ვერ ხედავენ პრობლემებს და იქნება ნეპოლიტიკურად ნეიტრალური ადამიანი არჩეული. ამას აკეთებენ განცხადებების დონეზე, თუმცა მიღმა რას ვერ თმობს ხელისუფლება ამ შემთხვევაში, რას ვერ ელევა? პირველ რიგში ის კონსტიტუციური ცვლილებები, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, მიიღო ამ საპარლამენტო უმრავლესობამ, ხომ? ამ პოლიტიკური გადაწყვეტილებით, რომ რადიკალურად შეცვლილიყო პროკურატურის სისტემა და მთავარი პროკურორის არჩევის წესი, გარკვეულწილად ხელისუფლებამ უპასუხა იმ კრიტიკას, რომელიც არსებობდა საზოგადოებაში და გაიზიარა პოზიცია, რომ დღეს მოქმედი წესი და დღეს მოქმედი პროკურატურის სისტემა არ არის დაცული პოლიტიკური გავლენებისგან. ამიტომ ჩემთვის უცნაურია, როცა იგივე პოლიტიკური გუნდი და იგივე პარლამენტი და პარლამენტის წევრები საუბრობენ, რომ კი უკეთესი წესი მივიღეთ, რომელიც რამდენიმე თვეში ამოქმედდება და ძალიან ბევრი რესურსი ამ კონსტიტუციურ რეფორმაში დაიხარჯა. თუმცა ავირჩიოთ ძველი ხარვეზიანი წესით 6 წლის ვადით მთავარი პროკურორი ახლა, რაც გარკვეულწილად აზრსაც დაუკარგავს იმ კონსტიტუციურ რეფორმას, რომელიც გატარდა და რამდენიმე თვეში უნდა ამოქმედდეს. იყო ერთ-ერთი არგუმენტი ვადების დარღვევასთან დაკავშირებით, რაც არ ვფიქრობ, რომ ძალიან მყარი და მტკიცე არგუმენტია საპარლამენტო უმრავლესობის მხრიდან რამდენიმე მიზეზის გამო. პირველ რიგში ასეთი მკაცრი ვადები კანონმდებლობაში რა პერიოდში უნდა მოხდეს საპროკურორო საბჭოსთვის კონსულტაციების შემდეგ კანდიდატის წარდგენა კანონმდებლობაში არ წერია. ამის გარდა ჩვენ გვახსოვს, რომ მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლოში რამდენიმე თვე, ძალიან დიდი ხანი, ერთ წელზე მეტი თუ არ ვცდები, პოზიცია იყო ვაკანტური, მაშინ როცა კანდიდატურაზე არ იყო ჩამოყალიბებული საპარლამენტო უმრავლესობა და ასეთი გამოცდილებები ყოფილა. ამიტომ როცა სასწორზე დევს საკითხი, რომ ჩვენ ახლა 6 წლის ვადით ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვან პოზიციაზე ავირჩიოთ ცუდი წესით მთავარი პროკურორი, თუ რამდენიმე თვე ავიღოთ იმისთვის, რომ გავატაროთ საკანონმდებლო რეფორმა და შემოდგომაზე უკეთესი წესით, გაჯანსაღებული წესით ავირჩიოთ მთავარი პროკურორი, რომელსაც არ ექნება არანაირი ასე ვთქვათ პოლიტიკური ლოიალობა ან მორალური ასე ვთქვათ მიდრეკილება, რომ მის დამსახელებელს ან მის შემრჩევის მიმართ იყოს ლოიალური, მე ვფიქრობ ამ ორი არჩევანის წინაშე გასაგებია, რომელია რაციონალური და ქვეყნისთვის უკეთესი. ამიტომ რას ვერ თმობს ხელისუფლება, მე ვფიქრობ, ალბათ რიტორიკული კითხვა, გასაგებია, რამდენად მნიშვნელოვანია პროკურატურის სისტემის ხელმძღვანელი, მით უმეტეს ძალიან ბევრი პოლიტიკურად სენსიტიური საქმის პირობებში, რომელიც ხდება ახალ მთავარ პროკურორ სისტემაში. ეს მაგონებს დაახლოებით იმას მაჟორიტარულ არჩევნებზე, რომ 2020 წელს ეს იქნება კარგი და 2024-ში ეს იქნება ცუდი. მადლობა სოფო ვერძეულს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის მართსაჯულების და დემოკრატიის